იფრინე სინათლის სიჩქარით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ბადრი ჯაფარიძეა ჩვენი სტუმარი, ფრაქცია ლელო და ლელო საქართველოსთვის გენერალური მდივანი. ბატონ ბადრი, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. ბატონ ბადრი, ქვეყანაში ყველა მხრივ სავალალო მდგომარეობა, განსაკუთრებით კოვიდის ინფიცირების თვალსაზრისით, მართვის თვალსაზრისით, ამაზე მინდა რა თქმა უნდა მოვისმინოთ თქვენი მოსაზრება, რა არის თუ არა გამოსავალი პირველ რიგში ეს მაინტერესებს ის რეგულაციები, რომელიც ხვალიდან შედის ძალაში, ტრანსპორტის გაჩერება რამდენად იმოქმედებს ადამიანებზე და ზოგადად როგორ შეაფასებდით აი ამ რეგულაციებს? მადლობა კითხვისთვის. მე სამწუხაროდ მინდა გავიმეორო, რასაც არაერთხელ ვამბობდი, რომ ის თუ როგორ იქცევა ხელისუფლება COVID პანდემიას და ბრძოლის დროს, ეს არის კლასიკური მაგალითი თუ როგორ შეიძლება დაუშვა შეცდომები მართვაში ან საერთოდ, როდესაც არ აქვს ხედვა ასეთი მწვავე პრობლემის მართვის დროს. ეხლა ეს ღონისძიებაც არის ქაოტური, როგორც ხედავთ. ეხლა ქაოტურად მოდი უცებ გავაჩეროთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. როგორც აკამდე იყო სავარაუდოდ, ხო? სამწუხაროდ. არანაირი სისტემური მართვა არ არსებობს პრობლემის. სისტემური მართვა ნიშნავს, რომ შენ წინსწრებით დაიგეგმო ვითარების სხვადასხვა განვითარების შემთხვევაში როგორ რეაგირებ. კრიზის მენეჯმენტი, ეს არის ეგრეთ წოდებული მიზმენეჯმენტის კლასიკური მაგალითი, როდესაც ხდება ყოველთვის შემდგომ რეაგირება, შემდგომ დაწევით რეჟიმში და ვერ ეწევა, რა თქმა უნდა, ხელისუფლება პრობლემების განვითარების სისწრაფეს. ამ შემთხვევაშიც გვაქვს ერთ-ერთი დაგვიანებული ალბათ ღონისძიება, რომელიც ცალკე აღებულია, არ მგონია რომ რაიმე შედეგის მომტანი იყოს, რა თქმა უნდა, ესა დამატებით დისკომფორტი ადამიანებისათვის, მაგრამ სამწუხაროდ ეხლა ისეთი მძიმე ვითარება გვაქვს პანდემიური, რომ ამ დროს ეხლა ჩვენ ყველამ უნდა ვიფიქროთ, დავანებოთ ხელისუფლების იმედზე, ალბათ ნაკლებად უნდა ვიყოთ. ჩვენ ყველამ ჩვენი წვლილი უნდა შევიტანოთ პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში, მაგრამ ლელომ დაიწყო ეს აქვს უფრო სწორედ ინიციატივა, რომ მოსახლეობის აცრაზე რეგისტრაციაში, აცრისთვის რეგისტრაციაში დახმარება უფრო დეტალურად რო გითხრათ ეს ჩვენი ამოცანაა, რომ დავეხმაროთ ადამიანებს ინფორმაციულად აუხსნათ თვითონ აცრის ასე ვთქვათ, პროცესთან დაკავშირებით მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ადამიანი თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, უნდა თუ არა აიცრას, მაგრამ ჩვენ ვეხმარებით მათ, ვისაც ნაკლებობა აქვს ინფორმაციის, ამ ინფორმაციის მიწოდებაში, მათ, ვისაც დარეგისტრება უნდა რეგისტრაციაში, ასე რომ ჩვენ მაქსიმალურად მინდა დავეხმაროთ ადამიანებს, რომ მათ რეგისტრაციის გარეშე შეიძლება აცრა. შესაძლებელია გეთანხმებით, მაგრამ ინფორმაციული ნაკლებობა აშკარად არსებობს ადამიანებში, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ სწორედ ეს ვაკუუმი შევასრულოთ. აი როგორ ეხმარებით ბატონ ბადრი, მაშინ როდესაც ვერ ვხედავთ ჯერჯერობით საარჩევნო კამპანიას. ეს ალბათ მაინც საარჩევნო კამპანიის ნაწილია, ხო ასეა? არ მგონია რომ ეს ჩვენ ამას არ უნდა შევხედოთ როგორც საარჩევნო კამპანიის ნაწილს. ეს არის დახმარება ჩვენი თანამოქალაქეებისადმი. საარჩევნო კამპანია არის ერთი და აუცილებელი საჭიროება ეხლა დახმარების არის მეორე. ჩვენ ამას არ ვაკეთებთ ხელისუფლებისგან განსხვავებით საარჩევნო მიზნებისათვის. ჩვენ გვინდა მართლაც რეალურად დავეხმაროთ ჩვენ თანამოქალაქეებს, რომლებსაც ესე ძალიან უჭირთ. ცხელი ხაზები გავხსენით, სპეციალისტები ყავს მობილიზებული, ადამიანები მოგმართავენ, აქვთ უამრავი კითხვა, ვცდილობთ რომ ამ კითხვებს გავცეთ პასუხი და დავეხმაროთ მათ, რომ შეძლონ მაქსიმალურად თავის დაცვა. კი, თუმცა რეგიონებში არის ძირითადად დეფიციტი ინფორმაციის და ნაკლებობა სწორედ აცრასთან დაკავშირებით, აი რას აპირებთ, როდის აპირებთ, რომ მე ასევე მგონია, ჩავერთვები, რომ არაფერი დასაძრახი იმაში არ არის, რომ პოლიტიკურმა ძალამ კამპანიის პროცესში აწარმოოს სწორედაც რომ ეს ვაქცინაციის კამპანია და ხელშეწყობა პირიქით. მე მგონია, რომ მართველი ძალაც თუ ამას გააკეთებს, რომ კამპანიის დროს ნაცვლად ტყვილი დაპირებებისა და ილუზორული, ესე ვთქვათ, გარემოს შექმნისა, რომ ეკონომიკა დუხს და საოცარი მიღწევები გვაქვს და წარმატებები, კამპანია რო აწარმოოს
ვაქცინაციის და საინფორმაციო კამპანია რო ეწარმოებინა აქამდე და აწარმოოს ეხლაც უფრო მეც სარგებელს მოუტანს თუ შეუძლია კიდე რამე სარგებლის მოტანა მეც სარგებელს მოუტანს ამ ქვეყანას ასევე იქნება ოპოზიციური ძალებისთვის სხვათა შორის ბევრისგან შემხვედრია რომ ვინც აი ამ კამპანიაში გადადებს გვერდზე პოლიტიკურ მიზნებს, პოლიტიკურ ამოცანებს და თავის ძირითად ესე ვთქვათ მიზნად დაისახავს ვაქცინაციის კამპანიას, მათი მხარდაჭერაც იქნება არჩევნებში ამ პოლიტიკური ძალების მიმართ. მე ვფიქრობ რომ რა თქმა უნდა შესაძლოა რომ გამოიყენო ესეთი დახმარება ან კამპანია იმისაც რომ საარჩევნო მიზნებს ემსახურებოდეს, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ პირველ რიგში საზრუნავ უნდა იყოს თითოეული ჩვენი თანამოქალაქე, რომელიც ახლა რეალური რისკების სიცოცხლისთვის საშიში პირდაპირ საფრთხის წინაშე არის, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში ადამიანი უნდა იყოს ფოკუსი და ჩვენი ფოკუსი არის ჩვენი თითოეული თანამოქალაქე. რა თქმა უნდა ფიქრობთ არჩევნებზე, მაგრამ ამ წუთას ფოკუსი უნდა იყოს სწორედ როგორ დავეხმაროთ თითოეულ ადამიანს და როგორ გადავარჩინოთ თითოეული სიცოცხლე. და ეს შეიძლება მოახერხოთ მეტი ინფორმაციის მიწოდებით, მეტი კონსულტაციის გაწევით, რჩევების მიცემით და მე ვფიქრობ რომ ამას შეიძლება აუცილებლად მოიქცეთ. თქვენ თუ ყავთ გვერდით არიან თქვენს გვერდით ექიმები, სპეციალისტები? დიახ, ჩვენ საბედნიეროდ ყავს ძალიან ბევრი პროფესიონალი ექიმი, მათ შორის ლელოს წევრი, ასევე დამატებითი რესურსი თუ იქნება საჭირო პროფესიონალებს კიდე მოვიზიდავთ, მაგრამ საბედნიეროდ რესურსი ლელოშიც გვაქვს, გულისხმობ პროფესიონალები, მაღალი ბატონსურგულაძე, მაგალითად და სხვაებიც, რომლებიც ჩართული არიან ახლა ამ პროცესში და ვცდილობთ რომ შევუმსუბუქოთ ჩვენს ადამიანებს, ჩვენს თანამოქალაქეებს შევუმსუბუქოთ მათი მდგომარეობა, დავეხმაროთ მათ ინფორმაციულად და სხვაგვარად ნებისმიერ ფორმით რაც ჩვენ შეგვიძლია. ვიდრე საარჩევნო თემა შევეხებოდეთ, ყველა ჩვენ სტუმარს ვკითხე და განსაკუთრებით ბიზნესიდან მოსული დიდი გამოცდილების მქონე ადამიანს მინდა გკითხოთ იქნებ ჩვენ ვწდებით და ჩვენ ვერ ხედავთ რაღაც მოსახლეობის მოქალაქეების გარკვეული ნაწილი და დუხს თუ არა ეკონომიკა ბატონო ბადრი საქართველოში როგორ ფიქრობთ თქვენ? აი გადადეთ ერთი წუთით ბატონო ბადრი, გადადეთ გვერდზე ის რომ დღეს ხართ პოლიტიკაში და აი გულწრფელად როგორც ამ ქვეყნის მოქალაქემ გვიპასუხეთ ამ კითხვაზე. მე მიმაჩნია რომ პოლიტიკოსისთვის აუცილებელია გულწრფელობა და აუცილებელია რომ არც ერთ შემთხვევაში ტყუილი არ თქვას და ტყუილი არ გამოიყენოს პოლიტიკური მიზნებისთვის. ეს აუცილებელი სტანდარტი უნდა იყოს პოლიტიკაში. ასე რომ გულწრფელად გეტყვით რომ ის რაც ხდება ეკონომიკაში ეს დუღილისგან ძალიან შორს არის, მაგრამ თუ დუღილზე ვისაუბრებთ, ეს პოზიტიური ტერმინით არ უნდა ის პრობლემების დუღილია ეკონომიკაში. პრობლემების დუღილი არის და არა ის რომ ეკონომიკა ვითარდება და დუღილი არის. 4%-იანი ინფლაციაც საკმარისია. ასე რომ სამწუხარო დუღილი მართლაც გვაქვს, მაგრამ პრობლემების დუღილი ხედავთ რომ მართლაც ადამიანი მე მინდა მართლაც ძალიან დიდი პატივისცემა გამოხატო იმ მეწარმეების მიმართ, რომელიც ამ ურთულეს მდგომარეობაში ახერხებენ რომ არ გააჩერონ თავიანთი საქმიანობა, ცდილობენ ადამიანები სამსახურების შეუნარჩუნონ, ცდილობენ რომ როგორმე ამ ურთულეს პერიოდში ადამიანები არ დატოვონ ლუკმაპურის გარეშე და მათ სამსახური შეუნარჩუნონ. ამ ადამიანებს, ყველა ამ მეწარმეს, ყველა ამ საქმიანი ადამიანის მიმართ მინდა გამოვხატო და დაუდასტო რომ ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა, იმიტომ რომ ამ პირობებში მუშაობა და საქმიანობა, სადაც რასაც ჩვენ ვიყოფებით, არის წარმოუდგენელი სირთულე. თავისთავად ბიზნესი არის ძალიან რთული, ხო, რომ აწარმოო წარმატებით, მაგრამ ამ ვითარებაში, სადაც ჩვენ ვიყოფებით, ეს არის გმირობის ტოლფასი, პირდაპირ გეტყვით და მე მინდათ კიდევ ერთხელ ხაზგასმით, მადლობა გადაუხადო ყველა იმ მეწარმეს, რომელიც ინარჩუნებს სამუშაო ადგილს. ძალიან რთულიო ახსენეთ და ეხა ეს კითხვა გამიჩნდა. ბიზნესის წარმოება უფრო რთულია თუ პოლიტიკოსობა უფრო რთულია? უნდა გითხრათ, რომ პოლიტიკოსობა ბევრად უფრო რთულია იმ თვალსაზრისით, რომ ბიზნესიდან განსხვავებით პოლიტიკაში დაგეგმა არის შეუძლებელი, მით უმეტეს საქართველოში, როდესაც იმყოფები, სადაც შეუძლებელია დაგეგმო შენი საქმიანობა, იმდენად ყოველწუთიერად იცვლება ვითარება, იმდენად თვითონ გარემო არის აბსოლუტურად არაპროგნოზირებადი. ამიტომ, რა თქმა უნდა, საქართველოში პოლიტიკის წარმოება არის კიდევ უფრო რთული, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ გაქვთ რაღაცები უკვე დაგეგმილი, არჩევნები მოდის, კარს მოგვადგა არჩევნები, ძალიან ცოტა დრო დარჩა და ჯერ კიდევ ველოდებით ლელოსგან მერობისა და საკრებულოს თავმჯდომარე მერობის კანდიდატსა და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატის დასახელებას, როდის გვეცოდინება ვის წარადგენთ, ვინ იქნებიან? და გითხრათ
ეს ლოდინი აღარ გაგრძელდება დიდხანს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ლოდინი დიდხანს არ გაგრძელდება, უახლოეს 3 დღეში ალბათ, 3-4 დღეში მაქსიმუმ ჩვენ უკვე გავაკეთეთ წარდგენას საზოგადოებისათვის თუ იმასთან დაკავშირებით თუ რას ვაპირებთ ადვილად არჩევნებს. გადაწყვეტილება პრაქტიკულად მიღებულია, დავასრულეთ ეს, მაგრამ ამ პერიოდში მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი სამუშაო გავწიეთ. ჩვენ დავასრულეთ რეგიონებში, ეს არის უზარმაზარი სამუშაო, რაც უნდა გაგვეხორციელებინა. საუბარია ასობით ადამიანზე, რომლებიც იქნა დანიშნული საუბნო კომისიებში, ასევე საარჩევნო სიები ყველა ოლქში, კანდიდატები მერობის, კანდიდატები მაჟორიტარული კანდიდატები, ასე მაჟორიტარული კანდიდატები, ასე რომ ეს უზარმაზარი სამუშაო უკვე პრაქტიკულად დავასრულეთ, ასე რომ ჩვენ მზად ვართ შემდეგი კვირიდან დავიწყოთ აქტიური კამპანია თბილისში და ყველა ქალაქში და ყველა რეგიონში. ეს პერიოდი იქნა გამოყენებული სწორედ მომზადებისთვის და მე ვფიქრობ ჩვენ კარგად მოვემზადეთ და ძალიან აქტიურ კამპანიას ჩავარდეთ. ნახავთ, როდესაც დადგება 2 ოქტომბერი, ერთ კითხვას დავსვავ, ბუკა არ დაგავიწყდეს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. თქვენ ახსენეთ რეგიონებშიც მაჟორიტარობის კანდიდატები, ახსენეთ მერობის კანდიდატები, გაქვთ თუ არა კომუნიკაცია ოპოზიციის იმ ნაწილთან, რომელიც უკვე არის გაერთიანებული, რომ გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას, ან სხვა ოპოზიციურ ძალებთან თუ დამოუკიდებლად ლელო ყველგან საკუთარ მაჟორიტარობის კანდიდატს და მერობის კანდიდატს წარადგენს, თუ გეყოლებათ შეთანხმებული კანდიდატები სადმე მაინც. მინდა გითხრათ, რომ რეგიონებში ძალიან პროდუქტიულად წარიმართა ეს კონსულტაციები, მე ვფიქრობ ძალიან ასე ვთქვათ საქმიანი განხილვები ჰქონდა ოპოზიციონერ კოლეგებთან და რიგ რეგიონებში მე ვფიქრობ მივახციეთ ისეთ კოორდინაციას, რომელიც საშუალებას იძლევა გამოვკვეთოთ საუკეთესო ფორმულა რა იქნება ამა თუ იმ ქალაქისთვის, ამა თუ იმ ოლქისთვის, საუკეთესო ფორმულა იმისათვის, რომ ქართული ოცნების კანდიდატები იქნენ დამარცხებული ყველგან და ოპოზიციონერმა კანდიდატებმა მიიღონ მაქსიმალური შედეგი. ეს იყო ძალიან, მე ვფიქრობ, კარგად ორგანიზებული პროცესი, გულისხმობ კონსულტაციებს და დღეისათვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგიონებში ჩვენ გვაქვს რიგ ოპოზიციურ პარტიებთან კოორდინაცია სწორედ ამ მიმართულებით რომ რიგ ოპოზიციურ პარტიებში მოდი დავაზუსტოთ თუ შევძლებთ რა თქმა უნდა და თუ ყველა ძირითადი ოპოზიციურ პარტია იმ პარტიებთან რომლებიც უკვე ერთად არიან და ერთად გადიან ამ არჩევნებში მათ შორის იმ პარტიებთან რომლებიც კოალიციური ერთობაში იმყოფებიან მათ შორის იმ პარტიებთან რომლებიც არ არიან კოალიციური ერთობაში არიან ესეთ პარტიები იგივე სტრატეგია აღმაშენებელი და ასე შემდეგ ასე რომ ყველასთან სადაც ეს კონსულტაცია შესაძლებლობას გვაძლევდა და უკეთესი ფორმით შევსულიყავით, უკეთესი ფორმულით შევსულიყავით არჩევნებში, ყველგან ასეთ კონსულტაცია იქნა ჩატარებული. რა ძალიან მისასალმებელია ჩემი აზრით, რომ ოპოზიცია მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა არ ხართ აი იმ კოალიციურ ერთობაში, მმართველობის მოდელში, მაინც ახერხებთ, რომ ერთმანეთთან გქონდეთ კოორდინაცია. მე ერთი შეკითხვა მაქვს, ეხლა ყველაზე მთავარი შეიძლება ვინაიდან ისაუბრეთ რომ შემდეგი კვირიდან დაიწყებთ კამპანიას, სხვათა შორის გექნება თქვენს ეს მოსმენილი, ბევრი კრიტიკა არის რეალურად ოპოზიციური აქ ჩვენმა სტუმრებმაც თქვენს და თავადაც გექნებათ გაგებული რომ ოპოზიცია ჩამორჩება არის პასიურია მოვლენებს ამ რაღაცა აგვიანებს კამპანიის დაწყებას და სოციალურ ქსელში ძალიან ბევრჯერ შემხვედრია რომ რეგიონებში არ ჩანს საერთოდ ოპოზიცია და ასე შემდეგ. რა იქნება თქვენი მთავარი გზავნილი თქვენი კამპანიის დროს 53% საკითხი გამოკიდებული არის ცაში ხელისუფლების მიერ და არის მათ კეთილნებაზე, ესე ვთქვათ, მოწოდებული. ეს გასაგებია, რატომაც გაკეთა, რომ ამ მომრჩეველს ინტერესი დაეკარგოს და გარკვეულ კიდევ უფრო მეტი ნიჰილიზმი დაითესოს, რომ რატო წავიდეს ამ ადგილობრივ არჩევნებზე ვიღაც მთელი პატივისცემით, რა თქმა უნდა, საკრებულოს წევრის, მაჟორიტარის თუ ფრაქციის თავმჯდომარისთვის, როდესაც აქ არ წყდება ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის ვადამდელი არჩევნები. რა იქნება თქვენი მთავარი მესიჯი და ფორმულა, რაც გაიყვანს
ჩვენს რაც შეიძლება მეტ ამორჩეველს ამ ძიმე პანდემიურ პირობებში საარჩევნო უბნებთან 2 ოქტომბერს. მადლობა კითხვისთვის, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს რეალური ინფორმაცია მივაწოდოთ, თუ რატომ გადადგა ეს რადიკალური ნაბიჯი ქართულ ოცნებამ, დესტრუქციული ნაბიჯი, რატომ გააკეთა ეს დემარში, თითქოს და გამოვიდა ამ შეთანხმებიდან, იმიტომ რომ დემარშით ამხელ შეთანხმება ვერ გამოვა ქართულ გამოვიდა არა ბატონ ბადრი მე მომწონს ეს სიტყვა და სულ ვიმეორებ ანულირებულია შეთანხმება არის ანულირებული თვითონ შექმნეს ეს შეთანხმება სამარცხვინო განცხადება სამარცხვინო მართლა სხვა სიტყვას ვერ მოვიფიქრებ ამას რომ დავახასიათო ჩვენ ოპოზიციური პარტიები რომლებიც შევერთვით ამ შეთანხმებას შეერთებული შტატები და ევროკავშირი ამ შეთანხმებას მიიჩნევთ რომ ეს არის ძალაში და მართლა ძალაშია შესაბამისად ეს არჩევნები არის რეალური რეფერენდუმი ეს არის არჩევნები როდესაც ჩვენმა თანამოქალაქეებმა უნდა გააფორმონ ქართული ოცნების მარცხი და ოპოზიციის დამაჯერებელი გამარჯვება ის რისაც ეშინია ქართულ ოცნებას და რის გამოც გადადგა ეს მე ვიტყოდი თავის დამაზიანებელი მაგრამ ქვეყნისთვისაც დამაზიანებელი ნაბიჯი როდესაც ესეთი დემარში განახორციელა რისაც ეშინია ეს უნდა გააფორმდეს რეალურად ეშინია იმის, რომ მარცხდება სამარცხვინოდ, მართველი პარტიისათვის სამარცხვინოდ. თქვენ ეთყობა დღევანდელი ოცნების კვლევები არ გინახავთ. იცით რა, დავასრულებ და მე ჩემს მოგახსენებთ ამ კვლევებთან დაკავშირებით. ასე რომ, რა თქმა უნდა, მართველი ძალა, რომელიც 25%-იანი მხარდაჭერით სარგებლობდა ამ დემარშამდე 25% მე მგონი ეს შემცირებულია ახლაც. ნიშნავს იმას, რომ მან დაასრულა მმართველობა. ამ ქვეყანაში ეს უნდა გააფორმდეს. ეხლა რა თქმა უნდა, ყველანი ჩვენ უნდა შევეცადოთ, ჩვენს თანამოქალაქეებს უნდა უთხრათ, არ შეგიყვანოთ შეცდომაში ქართული ოცნების ხრიკებმა. მათი ამოცანაა რომ მოხდეს თქვენში უიმედობის დათესვა. მათი ამოცანაა რომ ადამიანებში დაისადგუროს ნიჰილიზმა. მათი ამოცანა არის ვითარების რადიკალიზაცია. რაც მე ვარ პრემიერი, დავძლიეთ ნიჰილიზმი და უნდობლობა და ჩვენ არ უნდა მივცეთ ქართულ ოცნებას რადიკალიზაციის საშუალება და ამას მოახერხებთ იმით, რომ უნდა იყოს უკიდურესად მაღალი გამოცხადება 2 ოქტომბერს არჩევნებზე, უნდა გააფორმდეს მმართველი ძალის სამარცხვინო მარცხი და დავიწყოთ ქვეყნის გამოყვანა უმძიმესი კრიზისიდან. რაც შეეხება იმ გამოკვლევას თქვენ რაცანეთ რომლის თანახმადაც 46% თვითონ ქართულმა ოცნებამ გამოაცხადა. 46 და კიდევ რაღაც. ხო, მე ვფიქრობ, რომ ეს გამოკვლევა მათ ჩაატარეს ქართული ოცნების ოფისში და იქაც კი ვერ მოიპოვეს 46%-ზე მეტი. ასე რომ, რა თქმა უნდა, ეს სასაცილოა ესეთ შედეგების აფიშირება. თუმცა ყველაფერი დამოკიდებულია მაინც მე ასე ვფიქრობ ოპოზიციის აქტიურობაზე, იმიტომ რომ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები არიან ისინი, ვისაც უნდა მისცენ ადამიანებმა არჩევნებზე მისულმა ადამიანებმა ხმა და რა ვიცი, ყველა მოგიწოდებთ, აქ ჩვენი სტუმრებიც ამაზე საუბრობდნენ, რომ ბევრად უფრო მალე უნდა გააქტიურდეს ოპოზიცია. მადლობა, კიდევ შევხვდებით, რა თქმა უნდა, წინ არის საარჩევნო კამპანია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ბადრი ჯაფარიძე იყო ჩვენი სტუმარი, ლელო საქართველოსთვის გენერალური მდივანი და ვიდრე დავემშვიდობებით მაყურებელს, ვიკა ბუკია შემოგვიერთდება. უკვე ხაზზეა პირველი ხაზი. ვიკა, მოგესალმები. რა იქნება მთავარი თემა, ძირითადი თემა გადაცემის? მოგესალმებით ეკა ბუკა. რატომ აჭიანურებს მოსამართლე ვახო სანაიაზე მომხდარი თავდასხმის საქმეზე განაჩენის გამოცხადებას? დღეს შევიტყვეთ, რომ მოსამართლე გადაწყვეტილებას 25 აგვისტოს გამოაცხადებს. არსებობს ძალიან კონკრეტული ეჭვები, რომ ვახო სანაიას პროცესი ხელოვნურად ჭიანურდება. დღეს არგუმენტებს მოვისმენთ თავად ვახო სანაიასგან. ის და მისი მეუღლე თამარ ყურაშვილი იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. ვნახავთ ასევე ტაქსის ავტორეგისტრატორის მიერ გადაღებულ კადრებს, სადაც კარგად ჩანს, რა ხდება 25 თებერვლის ღამეს, როცა მოხდა თავდასხმა. ასევე ინგა გრიგოლიას და ვატო წერეთელს მოусვენთ მოგვიანებით გადაცემის მეორე ნაწილში კი ვნახავთ ძალიან საინტერესო რეპორტაჟს, რაც ყვებიან ადამიანები, ვინც საკუთარ თავზე იწვნია ქვეყანაში არსებული ნარკოპოლიტიკის შედეგი, რა შეიცვალა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებით და რა არის დასახვეწი კანონმდებლობაში. რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში. ძალიან საინტერესო თემები, ძალიან აქტუალური და საინტერესო სტუმრები გყავს, რა თქმა უნდა, დღეს მეც ვიყავი და ვახოს პროცესი, როდესაც მიმდინარეობდა და
და ყველანი დავრჩით გაკვირვებულები, მაგრამ პრინციპში ველოდით რომ გააჭიანურებდა ეს მოსამართლე გადაწყვეტილების მიღებას. საინტერესოა, რა თქმა უნდა, რას გიპასუხებს ვახო სანაია და ჩემი კოლეგები. მოვისმენთ მის პოზიციასაც. მადლობა ვიკა, წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელსაც მადლობა იმისთვის რომ გვიყურეთ, ორშაბათამდე გემშვიდობებით, მშვიდობას და ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა ყურებისთვის და რა თქმა უნდა ჯანმრთელობას და მშვიდობას გისურვებთ. ნახვამდის.